მშვიდობისა პირდაპირ ეთერშია საზოგადოებრივი პოლიტიკური ток-შოუ თემა. მე ნანა რობაქიძე ვარ. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი მინდა წარმოგიდგინოთ ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატი და არა მხოლოდ ქუთაისის. ჩვენ ვიცით ბატონ გენადი რომ ასევე თერჯოლის რამდენიმე სოფელი, ანუ ქუთაისის განაპირა სოფლების მაჟორიტარი დეპუტატი ხართ და ძალიან დიდი სიამაყით აცხადებთ ამას. ალბათ იქ გაკეთებული ძალიან მნიშვნელოვანი საქმიანობების გამო, ასევე პარლამენტში განათლების, მეცნიერებისა და კულტურის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე და სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტის წევრი. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ბუნებრივია წლის ბოლო არის და რა თქმა უნდა შემეწყვებინეთ. ფაქტობრივად ძალიან გვინდა ჩვენს ტელემაყურებლებს ერთგვარი შეჯამება მოვახდინოთ და გავაცნოთ ის აქტივობები, რაც მთელი წლის მანძილზე მიმდინარეობდა, რაშიც თქვენ აქტიურად იყავით ჩართული და რაშიც ძალიან დიდია თქვენი წვლილი. ასევე გამოვყოფთ არის რაღაც განსაკუთრებული წვლილი რომ რეტოლას ერთი მაჟორიტარი საკმაოდ არის პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის მადლობა თქვენ ყოველთვის მზადა ვარ რომ მოვიდეთ თქვენთან სტუდიაში ჩემს კალერში ჩემს სამაჟორიტაროში ესე ვთქვათ მინდა დიდი სიყვარულით მთელი ჩემს ქუთაისს მიულოცო დამდეჭიშობა ახალი წელიწადი განსაკუთრებულად მინდა მიულოცო ხელისუფლების წარმომადგენლობას იმიტომ იცით რომ წენის იყო არჩევნები და ეს ახალგაზრდა გუნდი რომელიც მოვიდა ქუთაისის სათავეებში ასე ვთქვათ და საკრებულოს მხრიდან ავიღოთ და დინდა ვერის მხრიდან მინდა რომ წარმატება უსურვოთ და სულ თანადგომა ჩვენი გუნდიდან იმისათვის რომ ხვალინდელი დღე უკეთესი იყოს ვიდრე დღევანდელი და წარმატებები მივაღწიოთ. რაც შეეხება კონკრეტულად იმ ვთქვათ საქმიანობას რომელიც ამ ერთი წლის განმავლობაში ჩვენი გუნდის მიერ იყო განხორციელებული ძირითადად თაგატონანა მიმული იყო 4-პუნქტიან გეგმაზე რომელიც დაანონსდა ერთი წლის წინ არჩევნების დროს ეს 4-პუნქტიან გეგმის 4 პუნქტს გადახსენებთ ეს პირველ რიგში გამოყოფილი იყო და წლევანდელი წელიწადი დასახელებული იყო განათლების წლად და ამაზე ცოტა ცლად გესაუბრებით შემდეგ თუმცა მე ვიტყოდი რომ განათლების წელიწადი უნდა იყოს ყველა წელიწადი რა თქმა უნდა რომელიც იქნება ამის შემდეგ რომ მზარდი ენერგიით და ფუნდამენტალურად შევცვალოთ ის მიდგომა თითოეული ჩვენგან ნებისმიერ ეტაპზე იმისთვის რომ ჩვენ ყოველთვის გაცილებით განათლებული თაობა რომელიც ააშენებს ქვეყანას ეს იყო ასევე ერთიანი სივრცის მოწყობა რომელიც დაკავშირებული თვალე დააკვირდებოდა თუნდაც იმერეთის რეგიონში და ქუთაისის მასშტაბით რამდენი ძლავრი პროექტი განხორციელდა ამ მიმართულებით და კიდე ხაზგასმით ვიტყვი ამასთანაც დაკავშირებით ეს არის მარტივი ბიზნესის კეთების მეთოდი და მისი იურიდიული უზრუნველყოფა სტარტაპების ასე შემდეგ ანუ იმ იდეის განხორციელება რომელიც მოსახლეს მცოდნე მოსახლეს ჩვენს თანამოქალაქეებს და ჩვენს საქართველოს ნებისმიერ ადამიანს მიცემს შესაძლებლობას რომ შესაბამისი ცოდნით მოდიდოს რაიმე თუნდაც ელემენტარული ბიზნეს ხელი დაასაქმოს მოხდეს რეინვესტიცია თანხების იმ შემთხვევაში თვითონ ვთქვათ საწარმო რომელიც ამ შემთხვევაში სამწუხაროდ ჩემდა შეიძლება ვთქვათ რომ იმ მასშტაბებით არ განხორციელდა იმის გამო რომ სწორედ ცოდნა ბიშლის ამაში ხელს მოდიდოს და რეინვესტიცია ანუ რაც შეიძლება მეტი დასაქმებული ადამიანი რაც შეიძლება მეტი ვთქვათ შემოსავალი ოჯახისთვის აი ეს არის ძირითადი მიმართულება რა დაკეთდა განათლების მიმართულებით შეიძლება ვთქვათ რომ განათლება ამ შემთხვევაში ფაზურ ეფექტში უფრო არის და ფაზა რას ნიშნავს რაც არ უნდა კარგად ჩამოაყალიბოს საწყისი მდგომარეობა განათლებასთან დაკავშირებით ეს ეფექტს იმ შესაბამის ეფექტს მოგცემს რამოდენიმე წლის შემდეგ ეს სრულიად მარტივი მისახვედრია მაგრამ მე მაინც ვიტყოდი და გამოვყოფდი იმას რომ ამ მიმართულებით დინდა იქნება სკოლამდელი განათლება დინდა ეს იყოს სასკოლო ანუ ზოგადად ჩვენ ამას ზოგადად განათლებას ვიძახით რომელიც თვითონ შედგება სამი ფაზისგან ეს არის დაწყებითები საბაზო და საშუალო განათლება დინდა ეს იყოს უმაღლესი განათლება რომელიც ასევე სამი ფაზისგან შედგება ეს არის ბაკალავრიატი მაგისტრატურა და დოქტორანტურა ამავე დროს შეიძლება მას მივამოწოთ ჩვენ პროფესიული განათლება ის დუალური პრინციპი განათლების ანუ სწავლას იბერენდა ესე პრინციპულად თვალსა კვალიფიკაციის ამაღლება და ასე შემდეგ თითოეულ ამ ეტაპზე ჩვენ დაგვხვდა საკმარისად მძლავრი ჩიხები და ამ ერთი წლის განმავლობაში რამოდენიმე თვითონ განათლების კომიტეტმა და განათლების სამინისტრომ ურთიერთშეთანხმებით რამოდენიმე კარგი ნაბიჯი გადადგა ესეთი რომ ეს ჩიხები იყოს ამოქმრილი და ჩვენ მოსახლეობას ჰქონდეს შესაძლებლობა იმისი რომ თუ ახლა არ აქვს შესაბამისი ცოდნა
ახლა მაინც მიიღონ ისეთი რაც ქვეყანას ჭირდება და რელევანტურია იმასთან, რომ თქვა ის იყოს შემდეგში წარმატებული და ის იყოს შემოსავლიანი, რაც გვინდა თუ არ გვინდა ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენ. აბსოლუტურად გეთანხმებით ბატონ გენადი. არა მხოლოდ დიახ, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, დიახ, გისმენთ. ყოველთვის ჩვენ სტუდიაში ვიქნებოდი თუ ისედაც ვარ მომხრე პოზიტივის და ნახევრად სავსე ჭირთის აპოლოგიიდან გამომდინარე იცით ჩვენა რომ პესიმისტი ამას უყურებს როგორც ცარიელს, ოპტიმისტი უყურებს როგორც სავსეს და ყოველთვის მინდა რომ რაღაცა მზარდი ენერგია იყოს და აი დავესესხები ამ შემთხვევაში პრეზიდენტის ბოლოს თავმჯდომარე ჯგუფის დამტვერვის ნათქვამ სიტყვას და იმ პოზიტივიდან რაც იქ გამომდინარე ყველა მიმართულებით, ყველა აი 80-იანი რეგმა იქნება თუ სხვა აი სამინისტროების მიმართულებით აკეთებული საქმიანობიდან გამომდინარე რომ ის გადამდები მუხტი იყოს არა მხოლოდ თქვა სამთავრობო ჯგუფისთვის, არამედ მთელი ქვეყნისთვის და 4.9%-იანი შიდა პროდუქტის ზრდა და ერთი წლის განმავლობაში არ არის უბრალოდ აი რეგიონში ჩვენ ვართ პირველ ადგილზე მიმართულებით, ეს არ არის საკმარისი და ამაზედაც იყო ხაზგასმა, ჩვენ არ ვამბობთ რომ საუკეთესო პოზიცია გვაქვს, ამას ხაზგასმით ვამბობთ. ჩვენ არ ვამბობთ რომ ყველაზე კარგი მდგომარეობაში ვართ ახლა, მაგრამ ყველაზე მთავარი რაც არის და ყველაზე აუცილებელი რაც არის, ეს არის ადამიანური ღირსება და უნდა გაკეთდეს ყველაფერი სწორედ ამ ღირსების შენარჩუნებით, უნდა გაკეთდეს ყველაფერი იმისთვის, რომ ადამიანმა დაინახოს, რომ ის თუ მომიდომებს, მიაღწევს და ის თუ მიაღწევს ამ შემთხვევაში სახელმწიფო იქნება მისი დამცველი და არა ხელისშემშლელი ნებისმიერ მიმართულებით ეს იქნება მანდამაის ბიზნესი ხო არ არის შეიძლება იყოს ხელოვნება, შეიძლება იყოს სპორტი, შეიძლება იყოს ყველა პროფესია რომელიც ამ ქვეყანას სჭირდება და ჩვენი ქვეყნის წინსვლას უსმენებს. დიდი მადლობა. თქვენ ახსენეთ 4 პუნქტიანი გეგმა და ასევე ჩვენ 21 დეკემბერს მოვისმინეთ პრემიერ-მინისტრის 4 პუნქტიანი გეგმა, დიახ, სადაც პირველ პუნქტად დაასახელა განათლება და ძალიან სწორად აღნიშნეთ, განათლება არის სათავე ყოველივესა და არა მხოლოდ წარმატებისა, კარიერული წინსვლისა, არამედ აი იქ არის როგორც ძალადობა, ძალიან ხშირად ჟღერს ჩვენს ქვეყანაში ბულინგის თემა, როდესაც ადამიანი განათლებას იღებს შესაბამის, რა თქმა უნდა, აქ უკვე უარყოფითი მხარეები ყოველთვის გადადის მეორე პლანზე და წინა პლანზე იწევს ის საინტერესო, მნიშვნელოვანი, პოზიტიური, რაც ზოგადად მნიშვნელოვანია თითოეული ადამიანისთვის. განათლების პუნქტის აი პრიორიტეტი, განათლების პუნქტი, როდესაც პირველ პუნქტად დაასახელა განათლება, მიანიჭა პროფესიული განათლების სწორი მოდულების მშენებლობა, ზუსტად ეს სიტყვა გამოიყენა ბატონმა კვირიკაშვილმა და აღნიშნა, რომ ეს არის აუცილებელი ინსტრუმენტი ზოგადად ქვეყნის განვითარებისთვის. ასევე საჯარო კერძო სტრუქტურების განვითარება და დუალური პროფესიული განათლება და უმაღლეს სასწავლებლებში ხაზგასმით აღნიშნა საინჟინრო და ტექნიკური საშუალებების ზრდა ამ მიმართულებით. ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი კომენტარი ამ თემასთან დაკავშირებით, მით უმეტეს უშუალო კომუნიკაცია გაქვთ, უშუალოდ თქვენს ხელშია ეს საკითხი და ასევე ხარისხი, ავტორიზაცია და ახალი მიდგომები. ეს ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხები დაასახელეთ ჩვენ ფაქტურად და ხაზი დაუშვით იმ თემებს, რომელზედაც ნამდვილად მსურდა მესაუბრა. შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის ნიშანსვეტი იმისით, როგორ განვითარდება ჩვენი ქვეყანა სამომავლოდ. სამწუხაროდ მე შემიძლია გითხრათ, რომ უმუშევრების რაოდენობა, ვთქვათ, დავარქვათ ამას ჰიტს რაოდენობის უმუშევარი ყავს, მაგრამ ყავს ასევე ვთქვათ პოზიციები, დიდი რაოდენობა, ანუ ვაკანსიები, რომელსაც აი ამ უმუშევრებს არ შეუძლიათ დაიკავონ თავისი, ვთქვათ, ასე რომ ვთქვათ, ცოდნიდან გამომდინარე. იმიტომ რომ სპეციფიური საკითხებია და არის, არ ვიცით. თუმცა სახელმწიფო ყველაფერს ამბობს, აი მოდი დავიწყოთ დუალურიდან, დუალური პროგრამიდან გამომდინარე, რომ გადაემზადოს აბსოლუტურად უფასოდ ნებისმიერი მსურველი და მოცემული პოზიციაში ჩაჯდეს. ეს არის საკმარისად მძლავრი პოზიციები, რომელიც სწორედ იმ STEM-ს გულისხმობს, ანუ ტექნოლოგიურ მიმართულებას, კომპიუტერის მაღალ დონეზე ცოდნას, პროგრამირების ცოდნას და შემოსავლიანი და იმდენად მაღალ შემოსავლიანი, რომ შეიძლება ჩვენ დაგვიგვირდეს კიდევ თან საშუალო ხელფასზე გაცილებით უფრო მაღალი დონის ხელფასები აქვს იმ ადამიანებს, რომლებიც STEM-ს დაუფლებულები არიან. თუმცა სამწუხაროდ ჩვენ წელს მივახცეთ ძალიან დიდ წარმატებას ბავშვების ოლიმპიადებში საერთაშორისო მასშტაბით.
დეტყვით რომ 30-ზე მეტი წარმატებული მოსწავლე გვაქვს საერთაშორისო პროექტებში გამარჯვებული, მათ შორის STEM-ის პროგრამებში გვაქვს 14 მედალოსანი, რომელიც უშუალოდ დააჯილდოვა პრემიერმა პირიტაშვილმა, როდესაც ისინი დაბრუნდნენ ან გამარჯვებდნენ. როგორც წესი, ეს არის 5 მიმართულებით: ქიმია, ფიზიკა, ბიოლოგია, მათემატიკა და ინფორმატიკა, თუმცა აი მე გითხარით თავიდან 30-ზე მეტი ათქრო და სხვა მიმართულებებიც არის, შეიძლება იყოს ასტრონომია, ასტროფიზიკა, საგამომგონებლო საქმე და ასე შემდეგ. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ჩვენ უნდა მოვახერხოთ, რომ შემდეგში ეს ჩვენი მოსწავლეები სწორედ რომ დარჩნენ მოტივირებულად ჩვენთანვე, აი ახლა უკვე დაწყებულ მშენებლობა, დაწყებულ ტექნოლოგიურ უნივერსიტეტში და თავისი ცოდნა დინდა სტარტაპების იდეების შეძენა, ძირითად მოსახლეობისთვის, დინდა აწარმოება საქართველოსთან პრინციპიდან გამომდინარე, ასე ვთქვათ, როგორც სოროსპორები მრავლდება, ისე მიმოფანტონ მთელ ქვეყანაში და მიახვედრონ დინდა ნებისმიერი მოქალაქე ჩვენი რომ აქ არის ძალის თავი დამარხული და სწორედ აქედან შეიძლება ჩვენ მზარდი ნაბიჯებით ვიაროთ. შეიძლება ვთქვათ ასევე ვთქვათ პროფესიულ განათლებასთან დაკავშირებით ჩვენ იცით ჩვენ ყველაზე დიდი პრობლემა არის მიდრომა თვითონ და აი ხასიათი მე ამას დავარქვევდი კლდიაშვილისეული ხასიათს გაჩინებული აზნაური შვილები გახსოვთ ალბათ ხო შემოდგომის აზნაურებიდან ეს ახლაც იდივე მდგომარეობაში ვარ ჩვენ უფრო მივსდებთ დიპლომს როგორც აზნაური შვილობას ხო უფრო მივსდებთ დიპლომს ვიდრე განათლებას ცოდნას იმისთვის რომ ჩვენ ქვეყანას რაღაცაში გამოვადრეთ და მე ახლა მაჟორიტარი ვარ და შემიძლია ზუსტად ამ ერთი წლის განმავლობაში გითხრათ ჩვენ გვექნება პრეზენტაცია სამაჟორიტარო ბიუროს საქმიანობისა და დავაანონსებ ამას დაახლოებით ერთი თვეში ალბათ და შეიძლება პლუს მინუს ერთი კვირა და მე ძალიან კარგი ბიურო მყავს და ნამდვილად რომ საკმარისად იმაზე მეტი დავაკეთეთ ასე შეიძლება ჩაითვალოს ვიდრე ვინმეს წარმოუდგენია და აი ამ დაანონსებაში ჩვენ დავინახავთ თუ რამდენი წინადადება რამდენი განცხადება შემოვიდა ჩვენთან რამდენს გავეცეთ პასუხი და ხშირ შემთხვევაში ეს არის ფაქტიურად დასაქმების პრობლემა როდესაც ჩვენ ვთხოვენ რომ დავასაქმოთ ადამიანები და ჩვენ როცა მიუთითებთ იმის შემდეგ როგორც წესი გულდაწყვეტილებ იმაზე რომ ნახეთ ესენის მეუბნებიან ისწავლებენ ფაქტობრივად ასეთ მდგომარეობაში ვართ და ეს რომ ამოვასწოროთ აუცილებელია პროფესიული განათლების მზარდი ნაბიჯები და ყოველგვარი პირდაპირი ჩიხების მოსპობა იმის რომ პროფესიულ განათლებაში ვინც სწავლა მისი შექება მისი დიპლომის აღიარება უფრო ძლავრად ვიდრე თქვა იგივე უმაღლესი სასწავლებლის დიპლომისა და ასე შემდეგ ყოველ შემთხვევაში თანაბარ პოზიციაზე მაინც და რაც შეეხება აკრედიტაციას ჩვენ ვფიქრობთ რომ უმაღლესი სასწავლებლების აკრედიტაცია სრულიად აუცილებელია ეს ავიცალო გეგმიური თუ არაგეგმიური შემოწმება როგორც ახლად დანიშნული მინისტრი ბატონი მიხეილ შენტელი რომელსაც მხოლოდ დადებითად შეიძლება შეხვედროთ ამ მიმართულებით აანონსებს საუბარი არის იმაზე რომ თუ კი უმაღლესი აი ერთ პუნქტს გამოვყო მხოლოდ სამჯეროდ ისევ და ისევ ჩემს მოქალაქეებს მინდა ვკითხო ამასთან დაკავშირებით და თუ რამე მხოლოდ სამჯეროდ ვამბობ ეს არის ჩემი სუბიექტური მოსაზრება თუ კი უნივერსიტეტი უშვებს დიპლომიან ადამიანს რომელსაც ვერ ასაქმებს სახელმწიფო მაშინ უნდა კონდეს თუ არა ამ ტიპის უნივერსიტეტს ვთქვათ აკრედიტაცია. ანუ უნდა იყოს თუ არა ვალდებული უნივერსიტეტი, რომ თავისი კურსდამთავრებული სულ მცირე 70% მაინც იყოს რელევანტური შესაბამის ელასტიურად შეძენილი პროფესიის მქონე, ანუ უნდა კონდეს მას უნარები რომ მოძებნოს სამუშაო ადგილი თავის ქვეყანაში თუ უნდა უცადოს იმ კეთილი ბიძიას მთავრობის სახით ამ შემთხვევაში რომელიც გადმოუგდებს რომელიც სამუშაო ადგილს და მივა დანიშნავს მოცემულ ადგილსა და გადაუწეს ხელფასს და მხოლოდ ამ შემთხვევაში იქნება ეს დაკმაყოფილებული ხვდებით ეს ძალიან მარტივი ლოგიკა არის ასე. მარტივი ლოგიკა, მაგრამ ძალიან ფაქის თემას მიაძებ. ძალიან ფაქის თემას. უბრალოდ ვინმე ამის ბევრი ადამიანი გვისმენს ახლა. სისტემატურად ვამბობდი, მაშინაც როცა სკოლის დირექტორი ვიყავი და მანამდეც. როცა პედაგოგი ვიყავი, ვინმე ამისას რაში ჭირდება დიპლომი ადამიანს, რომელსაც არ აქვს ცოდნა. რაში ჭირდება თუ ვინმე ამას დამედასტურებს მე და ამიხსნის, ხო? მაშინ მე წავიკებ ჩემს სიტყვებს უკვე. და ამიტომ მოვუწოდებ საზოგადოებას რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენთვის არის სწორედ ცოდნა, ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის ახლა იმ პროფესიების შეძენა, რომელიც ყველაზე უფრო უჭირდება ქვეყანას და
ეს იქნება ძალიან ტარტი, მძლავრი ნაბიჯები, სწორედ წარმატებისკენ და დამერწმუნეთ ამ შემთხვევაში ერთიანი შიდა პროდუქტის ზრდა ყოველწლიური არ იქნება 4.19%, არამედ აი ჩვენს მიერ სურვილად მორგებული, ასე რომ ვთქვათ, ორნიშნა რიცხვით გამოისახება. აბსოლუტურად გეთანხმებით ბატონ გენადი, ანუ საზღვრელი ამ შემთხვევაში თქვენი თქმით არის საკითხი, რასაც ქვია დასაქმება და თუ კი ადამიანი არის სრულიად მომზადებული, მას აქვს ხარისხი განათლების სფეროში და მე არ მაქვს მხედველობაში ოფიციალური ხარისხი, მას განათლება აქვს ზოგადად, ის აუცილებლად უნდა იყოს საჭირო კონკრეტულ სამსახურებში და უნდა ხდებოდეს ალბათ ამ ადამიანების მიწვევაც. ძალიან სწორად აღნიშნეთ და ასევე მე პირადად, როგორც რიგითი მოქალაქის და არა წამყვანი ამ შემთხვევაში გადაცემის ნანა რობაქიძის, ძალიან გული მწყდება ხოლმე, როდესაც საზღვარგარეთ დამთავრებული, ინსტიტუტ დამთავრებული, თუნდაც ჩვენი ახალგაზრდები არიან პრიორიტეტულები და არა ადგილობრივი უნივერსიტეტ დამთავრებულები. ანუ რაღაც დისკრედიტაცია ხდება ჩვენი უნივერსიტეტების და შედარება, როდესაც არის, ყოველთვის უპირატესობა ენიჭებათ იმ ადამიანებს, ვინც საზღვარგარეთ გაიარა რამდენიმე კურსი და ძალიან ბევრი ვიცი, როდესაც წერენ CV-ში ან რაღაც რომელიმე სამსახურში მიდიან, თუ კი არის საზღვარგარეთ დამთავრებული, ის უფრო სიამოვნებით მიიღება. ამიტომ ეს ჩემი გულის ტკივილია და დარწმუნებული რომ ძალიან ჩვენი ბევრი თანაქალაქელის გულის ტკივილი. არ ვიცნობ იმ სტატისტიკას, რომელიც თქვენ თქვით, თუმცა ეს ასეა ბატონ გენადი. არავითარი საფუძველი არ მაქვს, ვიფიქრო რომ ეს ასე არ არის და სწორედ მაგას გეუბნებით. თუნდაც იმის გამო, რაც თქვენ თქვით, ახლა სრულიად აუცილებელი ყოფილა ჩვენი უმაღლესი სასწავლებლების ავტორიზაციის დიდებული კაფიოთ გავლა, იქამდე რომ მივახციოთ, რომ ისეთი თქვათ ჩამონათვალი დავაკეთოთ, რომელიც უეჭველად უნდა შესულდეს აი ამ უმაღლეს სასწავლებელში, რომ ამ უმაღლეს სასწავლებლის კურსს დამთავრებული არაფრით ნაკლები არ იყოს. რა თქმა უნდა, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ არ იყოს ნაკლები, თუ მეტი არა. როგორც თქვენ თქვით არა ფაქტიურად, ევროპის იმ დონეზე, რომ ჩვენი კურსი დამთავრებული იყოს არა მარტო საქართველოში, თქვათ მოთხოვნადი და თქვათ ამ შემთხვევაში ანაზღაურებადი, არამედ შეესაბამებოდეს სტანდარტებს. ანუ ნებისმიერ სხვა ქვეყანაში ეს არის პირველი და ძირითადი აქცენტი დასატარებელი ამ მიმართულებით, რომ აი იმ ჩამონათვალში თქვათ კრიტერიუმები თუ მინდა რომ დავარქვათ, რომ რას უნდა აკმაყოფილებდეს ჩვენი უმაღლესი სასწავლებლები, დასაქმებულთა გაყვანა სწორედ ასე უნდა მოხდეს, ხო? რომ მათი დიპლომი აღიარებული იყოს სოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში. რაც შეეხება ამ შემთხვევაში შეიძლება პირიქითაც შევხვდეთ, შეიძლება ჩვენი კურსის დამთავრებულები თუ კი იტყვიან იმას, რომ თუ კი მე ასეთი მაღალი დონეს განათლება მაქვს, მაშინ აი ამ ასე ვთქვათ დაბალი შემოსავლების ქვეყანაში რატო დავჩერდები? წავალ საზღვარგარეთ და იქ ვნახავ. დიახ, ესეც ძალიან სერიოზული საკითხია. აღმოსავლეთ ევროპის ყველა ქვეყანამ გამოიარა ეს. მე ალა რამოდენიმე ქვეყანაში მომიწია ყოფნა და ასეთი პრობლემა გამოიარა პოლონეთმა, ესტონეთმა, რომელიც მოდესაც ჩვენ ახლა ვამბობთ. თავის დროზე გამოიარა იმ ქვეყნებმა, რომელიც მანდ-ამაინც პოცაცოჩო სივრცე არ იყო, მაგრამ მაინც აღმოსავლეთ ევროპას, ანუ შეიძლება ამ შემთხვევაში სკანდინავია, ჩრდილოეთ ევროპას ეკუთვნოდა, მაგრამ იგივე, იმიტომ რომ ყველას უნდა თავიდან რო ყველაზე მზარდ პოტენციალს, სადაც მეცნიერების და განათლების ასე შემდეგ, თქვა მოიაროს ის მექა, ასე რომ თქო, ამერიკის შეერთებული შტატები, დიდი ბრიტანეთი, თქვა საფრანგეთი და ასე შემდეგ. მაგრამ საქმე ის არის, რომ იმ ქვეყნებს უკვე გამოიარეს და ახლა უკვე კი ბატონო დადინება ხდება, მაგრამ უკან ჩამობრუნება ხონთ არა იმათი უკან მობრუნება, ვინც წარმატებელი გახდა. არამედ იმათი, ვინც ძალიან წარმატებულია და უკვე ხდება იმას, რომ საკუთარ ქვეყანას უნდა მიეხმაროს. αλλά მე არ მინდა მწვალე ილუზიებში ყოფნა, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ ყველა წამყვან სამეცნიერო დაწესებულებაში საზღვარგარეთ ძალიან დიდი არის წილი ქართველი მეცნიერების. ყველა რა თქმა უნდა თავი დავანებოთ. რა თქმა უნდა ვიცი. ცერნში არის 50-მდე ქართველი მოღვაწეობს ალა სხვადასხვა დონეზე, განსაკუთრებულად მძლავრია ჩვენთან ამ მიმართულებით ფიზიკოსების წვლილი და ჩვენ თვითონ სახელმწიფოში ძალიან გვიჭირს ფიზიკა. იმაზე მეტად ვიდრე ვინმეს წარმოუდგენია. ასე რომ სასკოლო ფიზიკა, რომელიც ყველაზე უფრო განსავითარებელია და ფიზიკოს თბილაურ მანდ-ამაინც ფიზიკოსი შეიძლება არ გამოვიდეს, ეს არის საქმე, რომ ვინც ფიზიკას ეუფლება, როგორც წესი, შემდეგ ყველა მიმართულებით პრაქტიკულ უნარჩვევებს ღებულობს და ყველა მიმართულებით წარმატებული გინდა ბიზნესმენი, გინდა მენეჯერი, გინდა ყველა მიმართულებით წარმატებული ადამიანად ჩამოყალიბდება ხოლმე. ასე რომ მოუწოდებ, რომ ამ STEM-ის პროგრამებისგან რა ფიზიკა რა მოყავი, არაფრით ნაკლები არ არის, ბიოლოგია, ქიმია, იგივე ინფორმატიკა, მათემატიკა, რომ ხო არ ვამბობ, რომ ადამიანის მათემატიკოსი და ეს მშობლების გასაგონად ვამბობ. მშობლებო, ჩემო ძვირფასებო, გეუბნებით, თუ კი აი ამ პროფესიებს დაეუფლება ჩვენი ახალგაზრდობა, შემდეგ მათ გზა გახსნილი ექნება ყველა მიმართულებით. რა თქმა უნდა,
ძალიან კარგი არის რომ ჩვენ ასეთი თქვა ხელოვნება გვაქვს, ძალიან კარგი არის ყველა მიმართულებით ხელოვნებისა გამოვიჩევით. წკინვალია რომ წელს ფაქტიურად არ ნახული შედეგი დავდებით სპორტის მიმართულებით და ძალიან ასე უხვი მედლები წამოვიდა საქართველოს მხარეზე, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ქვეყანა რო აყვავდეს და დაძლიერდეს, მშენებლობაა საჭირო და მშენებლობა სწორედ ამ ტიპის პროფესიონალიზმი ჭირდება, რომელზედაც თავიდან დავამახვილე ყურადღება. გასაგებია, რაც შეეხება მასწავლებლების მომზადებასა და სწავლების ხარისხს. აი სწორედ აი ამ საკითხზეც გაამახვილა პრემიერ-მინისტრმა ყურადღება მასწავლებლების მომზადება. იცით რა, ძალიან ხშირად, როდესაც მე მასწავლებლებს ვიწვევ პირდაპირ ეთერში, რაღაც მე პირადად მიჩნდება პროტესტის გრძნობა, რომ მე მახსოვს მასწავლებლები, რომელთა ატესტირება არ ხდებოდა, ჩემი მასწავლებლების ატესტაცია არ მიმდინარეობდა, არ ხდებოდა მასწავლებლების გადამზადება, მაგრამ ძალიან მიხარია, რომ იმ პერიოდში დავამთავრე სკოლა, როდესაც ეს არ ხდებოდა და მე არ ვუარყოფ ამ ნაწილს განათლების სისტემისა, თუმცა ჩემი ხედვით გეუბნებით, მასწავლებელს ეცალა მოსწავლისთვის. ძალიან დიდ ყურადღებას აქცევდა მოსწავლეს, მის ფსიქოლოგიაში, გულში იხედებოდა და რა თქმა უნდა იყო ბულინგის თემები. რა თქმა უნდა იყო ძალიან ცუდი ფაქტებიც, მაგრამ ძალიან იშვიათად დამეთანხმებით ალბათ. ეს გარემოებიდან გამომდინარე, სოციალური ფონიდან გამომდინარე, მშობლების გადინებიდან გამომდინარე ხდება. ბატონ გენადი, მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ამას დაადასტურებთ, რატომაც ხდება, რა თქმა უნდა, მაგრამ როგორ შეიძლება მოხდეს დაუშვათ თვითონ მასწავლებლებიდანაც ვიცი და არ მინდა ნამდვილად ვინმეს დასახელება კონკრეტულად, მაგრამ აი სულ ქახალდო მანიაში, როგორც ისინი აღნიშნავენ, სულ ატესტაციის რეჟიმში, სულ გამოცდების რეჟიმში, როგორ უნდა დაუთმონ მათ დრო კონკრეტულ საგანს, რომელსაც ასწავლიან და იმ ბავშვებს, ვისაც ასწავლიან. ანუ განათლების სისტემაზეც დიახ, ძალიან რა თქმა უნდა. კი ბატონო. პროცესში რო შედგეს, მე თავიდან უნდა დადეთან. დიახ, გასაგები. მომისმინოთ და შესაბამისად მე ბოლოს აღმოჩნდება, რომ თურმე არც ისე არის, როგორც ჩვენ ამბობთ და რამოდენიმე თქვა აქცენტი დავამახვილოთ აქცენტის მიმართ ყურადღება. პირველი აქცენტი. ზედმეტად კრეატიული პედაგოგებს ფაქტიურად არცეთ არ ჭირდება ეს ახალდომანიაში ჩაფლობა, იმიტომ რომ სამინისტრომ ამ შემთხვევაში მასალებას ახლა გადაწყვიტა, რომ ის 4 კატეგორიის პედაგოგები, რომლებსაც ეს კატეგორიები მიბმული არის პირდაპირ ხელფასზე, ასე რომ ვთქვათ და თუ თქვათ იქნება მენტორი მასალები, რომელიც მხოლოდ 9 არის საქართველოში, არადა მეტი და ვისურვებდი, რომ რაც შეიძლება გაზრდილიყო მენტორი მასალების წილი, რომ აი ესეთი კატეგორიის მასალების ხელფასი იქნება მზარდი და ამ ეტაპზე თუ მენტორი არის ვინმე მისი ხელფასი 1200 ლარზე მეტია, რომელსაც მე როგორც მიზერს ესე უყურებ და ეს სხვა საკითხია და ამაზედაც კომიტეტმაც და ჩვენი კომიტეტის დეპუტაციის ვთქვათ საკმარისად ბევრმა აღნიშნა უკვე რომ საბაზო ხელფასი რაც შეიძლება მაღალი იყოს და ამისთან მიდის. ანუ თუ ერთიანი შიდა პროდუქტი დაიზრდება და თუ შესაბამისად ქვეყანა განათლებას ხაზს უსვამს, რომ მაშინ განათლების სფეროს მოღვაწეების არ არის მხოლოდ მასალებზე საუბარი, არამედ ნებისმიერ დონეზე მოღვაწეების ხელფასის საბაზო ელემენტი ვთქვათ ამ პროპორციულად კი არ უნდა გაყვეს ეროვნული პროდუქტის ზრდას, არამედ ოდნავ მეტი უნდა იყოს. თუკი ჩვენ განათლებას ამ დონეზე ვარცევთ ყურადღებას. მაგრამ დაუბრუნდეთ იმას. მასალებრივი სახლი ჩამონათვალში იმდენ სხვადასხვა შესაძლებლობას აძლევს პედაგოგს, რომ კრედიტულები იქნას დარღვევილი, რომ მეტი რა შეიძლება, ანუ ხშირ შემთხვევაში ახალდების შევსებას აღარ არის საჭირო, შეიძლება თქვათ ჩაატარო ღია კაპიტელი, შეიძლება თქვათ რომელიღაც თქვათ ნიშნულოვან ოლიმპიადას დაესვა მიიღო თვითონ ღონისძიება გააკეთო კონკრეტულად რომელიღაც წიგნის თანავტორი გახდა ან ასე შემდეგ. ანუ ეროვნულ სასწავლებლოზე კიდევ ვისაუბროთ შემდეგ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტიზი ხაზი არის. ისევე როგორც ახლა მე ძალიან არ მინდა რომ ესეთი რაღაც წამოვწდეს, რომ მასალების ღირსება შეეხოს რაღაცა დონეზე და ესეც ძალიან ფაქტიზი ამბავია, რასაც ვამბობ და ანუ მე ვამბობ, რომ არის კატეგორია პედაგოგებისა, რომლებსაც ამას თანხმობის გარეშე ჭირდება და აკეთებენ. მეორე კატეგორია არის რო გითხრათ, ერთი პატარა შეძახილი არის საკმარისი და იმის შემდეგ ისინი ხვდებიან და იმათაც აღარ ჭირდებათ თანხმობის როება. ანუ კრეატივი, ნახევრად კრეატივი. სამწუხაროდ არიან პედაგოგებიც, რომლებსაც ამ ტიპის აქტივობები ნაკლებად ამოძრავებთ და მიბნული არიან იცით რაზე, აბა მითხარი რა გააკეთე შენ და ამ შემთხვევაში პლაგიატი და გადაწერა და თანხმობანია უკვე იწევს სათავეს, რაც ძალიან ცუდია. მე მინდა რომ ასეთი პედაგოგები ან არ იყვნენ, ან იყვნენ ძალიან ცოტანი. ხდებით?
კიდევ ერთხელ მინდა რომ აი კონკრეტულად არ გამოვყოფ ამას, მაგრამ ამ შემთხვევაში სამინისტროს აი ჩვენი თხოვნითაც და ეროვნული სასწავლო გეგმების დეპარტამენტის ანალიზითაც ფაქტიურად სამი მიმართულებით დაიყო ასე რომ ვთქვათ ეროვნული სასწავლო გეგმების პროგრამული ანალიზი, ისე რომ ვთქვათ კრეატიული პედაგოგებისთვის იმდენად რომ აი მითითებული იყოს რომ ჩვენ უნდა გავიდეთ ამ დონეზე. რო გავიდეთ, ჩვენ ახლა პედაგოგი და შეიძლება უამრავი სხვადასხვა გზა მონახოთ იმისთვის რომ ამ დონეზე გავიდეთ. თავარია რომ სტანდარტი იქნა შენარჩუნებული. მეორე კატეგორიის პედაგოგებისთვის ერთი კონკრეტული მაგალითი აი ესე გზის დასვლისა არის ნაჩვენები და ოღონდ არ არის ვალდებულება იმის რომ მანდამაინც ასე უნდა გააკეთო. არამედ შენ შედი და ამას მსგავსად გააკეთო. ხოლო მესამე კატეგორიის პედაგოგებს შემთხვევაში უნდა ჩამოუყალიბოთ თითოეულ გაკვეთილზე რა უნდა გააკეთოს. აი რომელიც წუთზე რა უნდა გააკეთდეს და ასე შემდეგ, ხო? არ მინდა ვინმე შეურაცხყოფა მივაყენო, მაგრამ გასაგებია თქვენი ხედვა. ამისათვის არის აუცილებელი, რომ მოტივაცია გაიზარდოს, ხელფასები გაიზარდოს და ჩვენ ჩემივე შვილს, თქვენივე შვილს, თქვენ ანუ ადამიანებს გავუსნათ გზა სკოლისკენ. ანუ წარმოიდგინეთ ახლა, როდესაც მძლავრი ნაკადი, აზროვნების ნაკადი ადამიანში, რომელსაც ყველაზე უფრო კარგად შეეძლო, თქვათ, კარგად წარიმართა პედაგოგის პროფესია, დაუფლებოდა ამას და გადაეცა და ის ფიქრობს სახში, პედაგოგი გავხდები, ჩემი ხელფასი მაქსიმუმ შეიძლება გამოვიდეს 2000 ლარი და თუ კი ამ ცოდნას მე ბანკში დამახორციელებ, იქ შეიძლება შესაბამის ანაზღაურება იყოს 3-ჯერმეტი, 4-ჯერმეტი. ხვდებით გასასრულის. ამ მიმართულებით არის სწორი ნაბიჯები გადასადგმელი, რაც ჩვენ დავიწყეთ მართლობითად და ნამდვილად ვერ გამოვყოფ, ვარყოფით ამას ვერ შეხება. რაც შეიძლება ბულინგის თემას, ამაზედაც ვისაუბრეთ ჩვენ ახლა. მინდა ამასაც შევეხო. ბულინგის თემა ნებისმიერ დროს და ნებისმიერ საზოგადოებაში არსებობს. თუმცა მე ასეთნაირად ვიტყოდი და ალბათ ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრ პედაგოგის გულისათქმელს ვიტყვი, რომ აკრძალვებით მხოლოდ, ყურიც აწევით მხოლოდ, კანონმდებლობის გამკაცრებით მხოლოდ ჩვენ შედეგს ვერ მივახცევთ. არა, რა თქმა უნდა. აუცილებელი არის, მე ასე მგონია და მინისტრის იდეასაც გავაჟღერებ ამ შემთხვევაში, რომ გამოვიდეთ საშუალო საფეხურის მოსწავლეების გულიდან. ანუ იყოს სრული დიალოგი ბავშვებთან, ესაუბრებ მოსწავლეს, ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ შემთხვევაში, აუცილებელი არის ის ახალგაზრდა ნაკადი, ახალგაზრდა ადამიანების ნაკადი შევიდნენ სკოლებში და მოსწავლეთა თვითმმართველობის ქვეშ იგულისხმება. ოღონდ ეს უნდა იყოს თავისუფალი აზრი, ოღონდ ეს უნდა იყოს ჯანსაღი ცხოვრების წესი, ეს უნდა იყოს დასაქმება სპორტით, დასაქმება ხელოვნებით, დასაქმება ნებისმიერი მიმართულებით, იმიტომ რომ როდესაც ადამიანს, რომელსაც აქვს მზარდი პოტენცია რომ გახდეს ვიღაც ქვეყნისთვის საჭირო, ამ შესაბამის ვექტორებს ვერ მივაწოდებთ, სწორედ მაშინ ის თვითდამკვიდრებიდან თუნდაც იწყებს იმ ტიპის ქმედებებს, რომელსაც საბოლოო ჯამში მივყავართ ბულინგამდე. თუ ბავშვები ასე იქცევიან, ეს მხოლოდ ჩვენი ბრალია. აი ამით გამიდოდა და ეს უნდა გამოსწორდეს. რა თქმა უნდა და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თანამშრომლობას ბავშვებთან, ახლო ურთიერთობას ბავშვებთან. დიახ და რა თქმა უნდა დიალოგის რეჟიმში ამ ყველაფრის გაკეთებას მით უმეტეს პრემიერ-მინისტრმა 2018 დიალოგის წლად გამოაცხადა და ძალიან გამიხარდა. კონსენსუსის მიღწევის ანუ ჩვენ გვაქვს აი მაბადიეთ რა რომ გადაწყვეტილება არა, გისმენთ რა თქმა უნდა. ჩვენ გვაქვს ქართველების ანდაზა ხო იცით და უჩემოთ თვით იმგერეთა. აი დაახლოებით ამას ძალიან გულდასაწყვეტია შენ შემთხვევაში და ადამიანს რომელსაც უწევს გაითვალისწინოს ყველა გულიდან გამოსული აზრი, ადამიანს რომელსაც უწევს პროფესორია კონსენსუსის მიღწევის ყველას გულიდან გამოხედვა, ხო აქვს წინდაწინი პირობა იმისი რომ თქვათ გაცილებით 2, 3, 9 ნაბიჯი გადადგას როგორც კარტი მოჭადრაკე წინ რომ მიაღწიოს საბოლოო ჯამში ამ კონსენსუსს, მაგრამ სამწუხაროდ აღარ მინდა ახლა თქვათ კონკრეტული პიროვნებები გამოვყვან, კონკრეტული თქვათ მიმართულებები ან პარტიები ან რაღაც, არსებობს ამაში დამეთანხმება მოსახლეობის უმრავლესობა, არსებობს რაღაცა მოცემულობა, როდესაც იმ მოცემულობების იქეთ ჩვენ აღარ ვიხედებით და შე შემთხვევაში შეიძლება ადამიანი იმასაც ხდებოდეს, რომ ტყუილს ლაპარაკობს. მაგრამ მიზან მიმართულად ლაპარაკობს. ამ ტყუილს სწორედ იმისთვის, რომ მიაღწიოს მისი თქვათ ძირითადი ჯგუფისთვის სასურველს და არა ქვეყნისთვის და სახელმწიფოსთვის და ქალაქისთვის და ასე შემდეგ კაცობრიობისთვის ყველაფერი. ძალიან ხშირად ხდება. დიახ, სასურველ პროდუქტს. აი, სამწუხაროდ ასე ხდება. აი, აშკარად რომ ყველა ხდება იმას, რომ ტყუილს ამბობს, მაგრამ მაინც ამბობს. და იმის გამო რომ სხვანაირად არ შეუძლია და აბა ახლა
როგორ წარმოგიდგენიათ ჩვენ მივიღეთ ბიუჯეტი, ჩვენ მივიღეთ როგორ რაც უნდა მძლავრი და სწორი ნაბიჯები ყოფილიყო გადადგმული, ოპოზიცია დაეთანხმებოდა? დიახ, გასაგებია. ეს არის თითქოს ისეთი ის არის, რომ თუ დაეთანხმებოდა, მაშინ ოპოზიცია აღარ იქნებოდა, ხო? ესეთი რამეა, მაგრამ გააჩნია დათანხმება არ დათანხმების ფორმებსაც, იქიდან გამომდინარე, რომ ისევ და ისევ ნახევრად სავსე და ნახევრად ცარიელჩიდან გამომდინარე, რომ მოსახლეობის პოზიტივი თუ ნეგატივი საბოლოო ჯამში განწყობა იმისათვის, რომ ხვალინდელი დრო უკეთესი იყოს, ვიდრე დღევანდელი შექმნა. ამ საწინა საახალწლოდ თუნდაც ხო? დიახ. ბატონ გენადი, რეკლამამდე ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა. მე ტელემაყურებლებისთვის მინდა დავაანონსო, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა, რაც აწუხებს ჩვენს მოსახლეობას და იგივე სტუდიაში მოსული სტუმრებიდან გამომდინარე, არის საგანმანათლებლო სისტემა და ამ კონკრეტულ შემთხვევაში მე მაქვს სახელმძღვანელოები მხედველობაში, თუ რა პროგრამა არის შეტანილი სახელმძღვანელოში, სხვადასხვა ჯგუფებს გულისხმობ, ბუნებრივია, რამდენად სწორად არის დალაგებული და რამდენად სწორად აწვდიან სახელმძღვანელოები ჩვენს მოსწავლეებს, ყმაწვილებს თუ ზოგადად ახალგაზრდებს იმ განათლებას, რაც იმ მიმართულებით მიეცემა, რაც დევს სახელმძღვანელოში. და ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებები. აქაც სერიოზული კითხვები გააჩნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი და ურთულესი, იმიტომ რომ პირველ რიგში რა თქმა უნდა ჩანასახიდანვე იწყება ბავშვის აღზრდა, მაგრამ ძალიან დიდი დატვირთვა მოდის სკოლამდელი აღზრდის განათლებაზე. როგორც მეუბნებიან, რეკლამაზე გვიწევს გასვლა, რამდენიმე წუთში კვლავ პირდაპირ ეთერში დაბრუნდებით. და დავაანონსეთ გადაცემის პირველ ბლოკში სახელმძღვანელოები, სასკოლო სახელმძღვანელოები მაქვს მხედველობაში, არის ინტერესთა სფეროში მოქცეული, როგორც მშობლების, ზოგადად საზოგადოების წარმომადგენლების, განათლების სისტემა, რა თქმა უნდა, და სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებები. პედაგოგებმა ეცარო ყველაზე მნიშვნელოვანი ხაზი გადის ეროვნულ სასწავლო გეგმაზე და ეროვნულ სასწავლო გეგმა თვითონ ანონსებს და თვითონ ასე ვთქვათ გაიტანს ასე ვთქვათ სააშკაროზე იმ სახელმძღვანელოების ფორმირებას, რაც უნდა ისწავლებოდეს სკოლაში. 2011-2016 წლის ეროვნულ სასწავლო გეგმა ქონდა ქალბატონო ნანა, მაგრამ რომ დაჩქარებული იყო სწრაფად მიღება ახალი 2016-2021 სასწავლო 5 წლიანი ეროვნული სასწავლო გეგმები იყო ხოლმე მანამდე. შეიძლება იმ ტიპის პრობლემები ისევ და ისევ ქონოდა და დაბრუნებოდა ჩვენ, რაც ქონდა მანამდე 2016-მდე. რა პრობლემები ქონდა მანამდე? განსაკუთრებულად მეორე საფეხურზე სკოლაში, ანუ საბაზრო საფეხურზე. ეს ზედმეტად გადატვირთული, აი მე როგორც სკოლის დირექტორი, კაფეოთ ხას უსვამ ამას, ყოფილი სკოლის დირექტორი, რომ ფაქტიურად ჩვენ აგვისტოს თვეში ვიწყებდით უკვე თქვა განაწილებას, თუ როგორ უნდა განაწილებულიყო საათები და მიუხედავად ამისა, სექტემბერში როცა უკვე სწავლა იწყებოდა, ხშირ შემთხვევაში პირველი 1-2 კვირის განმავლობაში და ხანდახან მეტიც ქონდა მაინც მძლავრი ნაკადი იმისი, რომ თქვა რაღაცა ვერ დავაკეთეთ ისე, რაღაც გადატვირთულია და ერთ დღეში მოუწია ერთ-ერთ კლასზე 8 გაკვეთილი და ასე შემდეგ. რა იყო ამის მიზეზი? მიზეზი არის ისა, რომ ყველა მიმართულებამ მოიწადინა, რომ ანგარიში დაწეულიყო მისი საგნის და ჩაყრილიყო რაც შეიძლება ბევრი ფაქტი, მაგრამ არა სააზროვნო უნარჩვევები იმაში, რომ ჩვენ ბავშვებს ეს შეემეცნათ. უბრალოდ მარტივად რომელიღაც ერთი საგანი და ერთი წლის განმავლობაში უნდა დაიმახსოვროს, რომ 160 მძლავრი ფაქტი. რამდენად მე მახსოვს სკოლაში არის მთელი წლიდან დაახლოებით 36 სამუშაო კვირა. და ამ 36 სამუშაო კვირაში 160 მძლავრი ფაქტი დაიმახსოვრო, კვირაში უნდა დაიმახსოვრო სულ მცირე 4-5 ფაქტი, ხო? ელემენტარულად. შესაბამისად, ბავშვები გადადიოდნენ ელემენტარულად ამ ფაქტების დამახსოვრებაზე და არავითარი პროდუქტი სილოგისტური, ანუ სამჯერლობო ლოგიკური, რა დანასკვირა ეკეთებია თვითონ და პიაჟეს ასაკიდან გამოსულები, ასე რომ ვთქვათ, როცა უკვე დედუქციური აზროვნება ეწება ბავშვს, მას შეეძინა არ იყო. შესაბამისად, შედეგი იყო ნაკლები, წარმოიდგინეთ, რომ შვილი თქვენი არის 8 საათის განმავლობაში, 8 გაკვეთილის განმავლობაში სკოლაში და ამის შემდეგ ის შედეგს მაინც ვერ იღებს და მშობელი ამ შემთხვევაში ფიქრობს, რომ ან მასალებელი არის ცუდი, ან რაღაცა ცდილობს ამის შემდეგ კიდევ უგვარესი ნაბიჯი რეპეტიტორთან წაიყვანოს და კიდევ 3 საათი თუ მეტი არა. სულ ვარესია რომ ეს რეპეტიტორი იგივე აღმოჩნდება, რაც გაკვეთილზე ასწავლის. ეს ვარესია და მიზეზი ამ დროს რა არის, იცით, გადატვირთო სკოლებში, იცი 35 ბავშვი რომ მყავს, კლასში ვერ ვასწავლე და სახლში თუ 5 მყავს, კი ვასწავლე კარგად, შეიძლება ასეთნაირად შეიძლება დაისვას ასე საკითხი. მე ალო ვეძებ მიზეზებს.
რომელიც სინამდვილეში არ უნდა ვეძებო და მეორე ის არის რომ თუ თქვათ იგივე მასალებთან არ მიდის როგორც წესი იგივე უჩემო თვითიმღერათა პრინციპიდან ამავდიანი მასალები ამბობს რომ იცი რა შენი მასალებმა ცუდად არის და მე არის თქო თავის დავალებებს აძლევს და წარმოიდგინეთ რომ ბავშვი არის როგორც კავკასიური ცაცის გმირი რომელიც დახლი ჩამოდოდა და საით წავიდეს არის რომელ მასალებას დამუჯეროს ერთს მეორეს შემდეგ სახში მიდის თავისი სივრცე აღარ რჩება აი აბსოლუტურად იცნობთ მდგომარეობას გამოსავალი სად არის ეფილი მაინც დეუნებით აი გამოსავლისკენ წავიდით იქითკენ რომ ეს ასე რომ ვთქვათ ნაკადი 2011-2016 წლის ეროვნული სასწავლებელი აღარ არის გადაიხაზა ასე რომ ვთქვათ და შემოვა ახალი ეროვნული სასწავლებელმა რომლის მიხედვითაც ეს პროგრამები არის საერთოდ დამარტივებული ასე რომ ვთქვათ რა დავარქვათ ამას დამახსოვრების და ფაქტების აღწერის თვალსაზრისით და საბოლოოდ არის უნარებზე პრაქტიკულ სამუშაოებზე აქცენტი გაკეთებული სადაც ბავშვი აი როგორც ფინურ მეთოდს უძარი ჩვენ ამას შეიძლება სახში დავალებას კი არ მივცეთ ჩვენ ბავშვს მაგრამ იმდენად საინტერესოა პრაქტიკული დაბეჭდების სკოლაში რომ ბავშვი როცა მიდის სახში თვითონ ითხოვს რომ ინტერნეტს იცეს იმისთვის რომ ეს ამოიღოს ეს ნაწილი ამოიღოს არა რომელიღაცა ლურჯი ვეშაპი თვითონ იყოს შემოქმედი, თვითონ იყოს დამკვირვებელი და არა პროცესის მონაწილე იმ დონეზე, რომ ვიღაცას დაექვემდებაროს და იყოს ასე რომ ვთქვათ, ნაკლები ინტელექტუალური შესაძლებლობების ადამიანი ადვილად ემორჩილებიან სხვებს. ხა ძალიან მომწონს ახლა თქვენ რომ საუბრობთ მშობლები როდიდან უნდა ელოდნენ ამ პროგრამას და დაწყებით საფეხურზე პირველი მე-6 კლასის ჩათვლით ანუ მე-7 კლასამდე ეს პროექტი უკვე დამხორციელებულია გამოცხადებული ანუ უკვე დრიფირება სახელმძღვანელოების და გეტყვით ამასაც რომ სამინისტროს ახლა უკვე განათლების კომიტეტი ნამდვილად მჭიდრო ურთიერთობაშია განათლების და მეცნიერების სამინისტროსთან ახლა ჩვენ უკვე ახალგაზრდული კომპონენტი შემოემატა სამინისტროს და ამ მიმართულებით შეიძლება კიდევ შეიძლება მხოლოდ დადებითი თვალით შეხედა ამისთვის, იმიტომ რომ ხშირად ხდებოდა სკოლებში განხორციელება ისეთ ახალგაზრდული პროექტებისა, რომელიც ერთი მხრივ სპორტის სამინისტროს ექვემდებარებოდა, მეორე მხრივ განათლების და ახლა კიდე ერთი და იგივე ფუთქვეშ არის ესა და უფრო კარგად შეიძლება ამის ორგანიზება და მარტის თვისთვის უკვე დასრულდება დრიფირების პროცესი და დრიფირების პროცესში სამინისტრო იღებს თავის თავზე ვალდებულებას, ნახეთ, მიაქცეთ ყურადღება, არა ნაკლებ სამი სახელმძღვანელო იყოს დაფინანსებული დრიფირების თვალსაზრისით მოცემულ საგანში. არანაკლებ სამი ნიშნავს ან ერთი, ან ორი, ან სამი. თუ თქვათ მოეწონა სამივეს დააფინანსებს, თქვათ სამს. შეიძლება ორი დააფინანსოს, თუმცა ამის შემდეგ ნახეთ ეს არის პროცესი რომელსაც მინდა რომ კარგად გაიგონოს ყველამ რომ შეიძლება ამის შემდეგ მე-4 ან მე-5 სახელმძღვანელოც იყოს ასე რომ ვთქვათ დრიფირებული მაგრამ არა დაფინანსებული ხდებით ამ შემთხვევაში დრიფირების ვთქვათ მინიჭების შედეგად ავტორთა ჯგუფი თვითონ ცდილობს მოახერხოს ავტორიზაციის გავლა სხვადასხვა ასე ვთქვათ სკოლებთან დადოს ხელშეკრულება მოცემულ სკოლასთან, ამის სრულ გარანტიას იძლევა სახელმწიფო, რომ გინდა კერძო და გინდა საჯარო სკოლებს იმდენად ხელს არ შეულის, იმიტომ რომ დრიფირება ხომ მიანიჭა და დაუდასტუროს სახელმწიფოს ამ შემთხვევაში განათლების და მეცნიერების სამინისტრო მოცემულ ავტორთა ჯგუფმა, რომ მისი სახელმძღვანელო არის უფრო უკეთესი ვიდრე სხვა. ანუ ეს იქნება დინამიური პროცესი და ერთი წლის შემდეგ შეიძლება სახელმწიფო შეცვალოს პოზიცია, დრიფირება ხო ქონდა მინიჭებული, ახლა უკვე ვთქვათ 5-ისთვის პირობითად ავიღოთ, ხო? აი ამ 5-დან სხვა სამეული ამოარჩიოს და ის დააფინანსოს შემდეგ წელს მის ამ სახელმძღვანელოების ბეჭდა. ხოლო დანარჩენს წელს დაუტოვოს დრიფირება, მაგრამ არ დააფინანსოს. ანუ ეს იქნება ყოველწლიურად განვითარებადი პროცესი, ანუ სხვანაირად ვთქვათ კიდე. ნახეთ, ადრე ჩვენ თუ ავირჩევდით რომელიღაც მიმართულებას 5 წლის განმავლობაში ის მიმართულება უნდა ასე რომ სტაგნატურად უნდა ყოფილიყო სკოლაში და უფლებას არ უნდა შედეცვალა, იმიტომ რომ ავტორთა ჯგუფი შეიძლება ეჩივლა და ეთქვა რომ იცით რა მე-5 წელიწადს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი სახელმძღვანელო სწავლა 4 წელიწადში კი არ გამოჩნდებოდა მე-5 წელიწადს გამოჩნდებოდა ეს ყველაფერი და ნუ ფაქტობრივად ფარცაზოზე წამოწოლილი რაღაც დაწერა ეს წიგნი ელოდებოდა ამ შემოსავლებს და ჩვენ მივიღეთ ის რაც მივიღეთ რაზედაც ახლა ვისაუბრეთ ახლა აი ამ დინამიკაში ამ ელასტიურ პროცესში შეიძლება წლიდან წლამდე განვითარდეს და დაძლიერდეს დაუმჯობესდეს სახელმძღვანელო თვითონ იმიტომ რომ იქნება ვებ პორტალი, ელექტრონული ინფორმაციები, სადაც პედაგოგები მოცემულ მიმართულებას, მოცემულ ავტორთა ჯგუფს დაუსვამენ კითხვას, რომ აი ეს მიმართულება რაღაც არ მომწონს, ამის ასესწავლება შეიძლება და ეს იქნება იმდენად დინამიური პროცესი, როდესაც
ავტორთა ჯგუფი თვითონ იქნება ჩართული ამ რომ დაადასტუროს და დაუნწისოს ყველამ რომ მხოლოდ მისი სახელმძღვანელოების ერთ-ერთი საუკეთესო და მხოლოდ მისი სახელმძღვანელო იმსახურებს ასრულებს. და ამას გააკეთებს პირველი ავტორთა ჯგუფი, მეორედ, მესამე, მეოთხე და ფაქტიურად ამითი აი მასწავლებელთა სახლის ამოცანა შესრულებული იქნება, იმიტომ რომ მასწავლებელთა სახლს რა უწევს? მაბადეთ უწევს მასწავლებელთა სახლს აი ამ ტრენინგების, აი ამ ტიპის შეხვედრების ორგანიზება. ფაქტიურად მასწავლებელთა სახლის ფუნქციას დაინაწილებს ეს ავტორთა ჯგუფი და თვითონ მოახერხებს ამ სკოლებში შესვლას და მასწავლებლების мотиваციის დასდას და დაინტერესებას, რომ ჩემი წინი აბა შეხედეთ ამ თვალსაზრისით შეხედეთ როგორ იქნება და ასე შემდეგ. მაგრამ ეს ეხება პირველიდან მეექვსე კლასს. დიახ, აი ეს კითხვა ბუნებრივია. თვის ბოლოს გამოცხადება უკვე ტენდერი გამარჯვებული დრიფირებული სახელმძღვანელოებისა და ჩვენი ბავშვები 2018 წლის ასე არის დაანონსებული და მინდა რომ ასე იყოს 2018 წლის სექტემბერში სწავლება როცა დაიწყება უკვე გვექნება ახალი დრიფირებული სახელმძღვანელოები, რომლებიც გამოირჩევიან ბევრი სხვადასხვა ნიუანსით. თაღალდის ხარისხით. ვაიმე, აუცილებლად უნდა დამესვა კითხვა, დიახ. ფასის ნადლოვანები, თქვათ, იმ კრეატიული მიდრომით, რომელიც უნარებს გაუძლიერებს ამ ბავშვებს და არა მხოლოდ იმას, რომ ფაქტები იყოს მსგავრად ჩაღრილი შენეთ და ასე შემდეგ. და ბოლოს რაც შეეხება მე-7 მე-9 კლასს და ანუ ამ შემთხვევაში უკვე შემუშავებულია ეროვნული სასწავლო გეგმის ძირითადი სტანდარტები და 1 წლის განმავლობაში ჩვენ მივიღებთ სწორედ ანუ 1 წლიანი დაგვიანებით ფაზაში მიყვება საშუალო და საბაზო და საშუალო საფეხური დაწყებით საფეხურს შემდეგში. რაც შეეხება ეს პირველი კითხვაზე დავეცი ფასები. რაც შეეხება სკოლამდელ აუცილებლად სკოლამდელი განათლება, ოღონდ ერთი პატარა ნიუანსი ქაღალდის ხარისხი ახსენეთ თქვენ, რაც ასევე გულისკევილით მინდა აღვნიშნო და ძალიან კარგად უკვე ცნობილია და ფაქტია, იმიტომ რომ ამ თემას შეეხეთ. არა მხოლოდ ხარისხი, არამედ იმ ქაღალდზე დატანილი თქვათ ნახატების ფერი. რა თქმა უნდა. ყველაფერს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ეს იქნება დათვალისწინებული. დიახ, აუცილებლად და ასევე ხარისხიდან გამომდინარე სახელმძღვანელოს წონა. მე მხედველობაში მაქვს ჩანთები. პირველკლასელებს კი არა, მშობლებს რო უჭირავთ ხელში და მათთვისაც რომ მძიმეა ეს ჩანთები. მე აბსოლუტურად მესმის, მე მგონი ტელემაყურებელი ძალიან კარგად გაიგებს, მე არ ვგულისხმობ წიგნის სიმძიმე თავში უნდა გადავიდეს და ბუნებრივ ეს განათლებაზე არის საუბარი, მაგრამ ჩვენა გვაქვს, მე ამ წუთას მხედველობაში მაქვს სიმძიმე, რომელიც ჩანთაში იდება, ბავშვები ნამდვილად უჭირთ ბავშვებს ტარება სკოლის ჩანთის და მშობლები ეხმარებიან. შემდეგ უკვე იწყება სხვა ნიუანსები. დაუშვათ სკოლებში იგივე სამედიცინო შემოწმებების გავლა, დიახ, ეს ანუ გაფუჭდა საქმე ჩანთის სიმძიმის ტარებით და უკვე ხერხემალზე დავიდა და აქ უნდა ჩაერთოს ისევ სახელმწიფო. ანუ ორმაგი სტანდარტებია და აქედან გამომდინარე ხარჯიც მეტია, ხო? და ზარავდება ბავშვი. ეს არის მნიშვნელოვანი. საქმეთა სამინისტრო დაიყო ორ ნაწილად სპორტის კომპონენტი და დავიდა კულტურაში, ხოლო ახალგაზრდული საქმეების კომპონენტი გადმოვიდა ჩვენ განათლებაში. αλλά მე ნახეთ პარლამენტში არის განათლების, მეცნიერების და კულტურის კომიტეტი. ანუ კი დაიყო ორ ნაწილად, მაგრამ ორივე ჩვენთან შემოდის მაინც. ანუ ისეთ თქმა მინდა, ნახეთ, ამითი თითქოს დიფერენცირდა აი მძლავრი სპორტი და ის რასაც ჩვენ ჯანსაღი ცხოვრების წესს ვუძახით. შეიძლება ადამიანი ვერ გამოვიდეს დიდი სპორტსმენი, რომელსაც დიახ, გეთანხმებით, რასაც ამბობთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ის რომ არ გამოვითარდეს მას ოსტეოხონდროზი, სკოლიოზი და ასე შემდეგ, ჩვენ უნდა გქონდეს ამისი სრული გარანტია. მაგრამ კიდევ ერთხელ, ვინ ჩვენ და მე ამას ვერ დავაკეთებ, ამასაც სჭირდება მაღალი დონის პროფესიონალი, რომელიც იქნება სკოლაში, რომელიც მე მაგალითად ახლა სახელმწიფოს არ ვიცი, მაგრამ ყველა მიცის, რომ სკოლაში სპორტის მასწავლებლად მოიყვანეს სწორედ უმაღლეს ამ მიმართულებით, უმაღლეს განათლებული ადამიანი, რომელიც იმავდროულად იყო ძალიან ძლავრი ქუთაისის სარარბო გუნდის მწვრთნელი აი ამ მიმართულებით, ხო? ანუ კოლმეუნების თავმჯდომარის მოწადინებული დაიგდეს და აი ის როცა ხედავს ბავშვს მშობელს ეუბნება რომ ისიც თქვენ ბავშვს ამ მიმართულებით თუ არ მიარჩიეთ ყურადღება, ეს ბავშვი შეიძლება ცურვისთვის უკეთესი იყოს. ამ ბავშვს მიდრეკილება არ ჭიდაობისკენ. აი ამ ბავშვს უნდა მივარჩიოთ ყურადღება, თორე აშკარად იზნობა რომ ბეჭები სხვადასხვა სიმაღლეზე აქვს და ასე შემდეგ, ხო? ის არის პროფესიონალი. ახლა რა გაკეთდა ამ მიმართულებით ჩვენ სპორტის უნივერსიტეტში, რომლის დაფინანსება ჩვენ ორჯერ გავზარდეთ წლევანდელ წელიწადს. თუმცა ახლა შეიძლება ვიღაც შემოვიდეს და დავაში სამწუხაროდ შაშან შემცირდა ოდნავ, მაგრამ წელიწადში ორჯერ დაიზარდა, ანუ 100% დაიზარდა დაფინანსება და მე ვიცი რომ კიდე თუ კი რაიმე თანხები იქნება ამ მიმართულებით უნდა წავიდეს და მხოლოდ მივესალმები ამას.
ხდება გადამზადება სამწუხარო ჯერ მხოლოდ მცხეთისა და თბილისის მასწავლებლების, მაგრამ ეს პროექტი დაძლიერდება მერე და 3000 აღემატება იმ სპორტის მასწავლებლების რაოდენობა, რომელთა გადამზადება ამ მიმართულებით მოხდება. ჩვენთან არის 2085 საჯარო სკოლა, დაახლოებით 2-ზე უნდა დავამრავლოთ, რომ სპორტის მასწავლებლების რაოდენობა დავიდოთ რამდენია, იმიტომ რომ ზოგიერთ სკოლაში ერთი სპორტის მასწავლებელია, ზოგში 2 და აი ძალიან დიდი სკოლები რო არის, იმაში 2-ზე მეტი არის. ანუ საშუალოდ შეიძლება ჩავთვალოთ 2-ია. და თუკი ჩვენ ასეთნაირად ვთქვათ მივიღებთ ამ გადაწყვეტილებას, რაც ტრენინგი უკვე დაწყებულია თბილისში 750 პედაგოგისთვის და თუკი ეს ტრენინგი 1 წლის განმავლობაში სწორად ჩატარდება, შემდეგ 3500-ს გადააჭარბებს, როგორც ვთქვი, 4-ჯერ მეტი დაეუფლება იგივე ვთქვათ უნარებს. ამ შემთხვევაში ჩვენ ფაქტიურად მოვიცავთ თითქმის ყველა სკოლას თითო მასწავლებლით მაინც, ხო? ამ შემთხვევაში ლაბორატორია არ არის, მხოლოდ ჩვენ ფაქტიურად არ ყავდა გრიფირებული, სერტიფიცირებული სპორტის მასწავლებლები, არ ყავდა. ისე როგორც რამოდენიც ალა ყველა სადაც ისე როგორც ხელოვნების მასწავლებლები ერთმანეთთან. თუმცა ესე მერე მოყვა და საბოლოო ჯამში ამათი ვთქვათ სერტიფიცირების დროც მოვიდა, მაგრამ მაინც არათანაბრობაა, ხო, მაგალითად, როდესაც იგივე ვთქვათ მათემატიკის პედაგოგი 7 წლით ადრე გახდა, ვთქვათ, სერტიფიცირებული, 7 წლით ადრე ღებულობს ხელფასს და мотиваცია აი ამ ჯანსაღი ცხოვრების წესის მიმართულებით იმთავითვე არ იყო დაწერილი. ანუ სახელმწიფო არ აქცევდა, ანუ ბავშვებს სკოლაში შე შემთხვევაში და ეს ჩემ სკოლაში არ იყო ასე და იმიტომ რომ ძალიან კარგი დარბაზები იყო სკოლაში და ასე შემდეგ, მაგრამ სხვა სკოლებს ხო ხნა საკუთარი თვალით ხედავ, ხო? ეზარებათ ფიზკულტურის გაკვეთილი სწორედ იმიტომ რომ ფიზკულტურის გაკვეთილზე უწევთ საკლასო ოთახში ყოფნა, ან ქიმიის, ან ბიოლოგიის წყალებში ისევ გაკვეთილზე დასრება, იმიტომ რომ ისიც არ არის იმ დონის პროდუქტიული და შესაბამისად მე იმ 8 გაკვეთილის და 9 გაკვეთილის მაგალითად 1-2 გაკვეთილი ადრე სკოლიდან წასვლა. ფაქტიურად სპორტის გაკვეთილი გადაიქცა რაღაცის შემავსებელ ჩამნაცვლებელ და ასე შემდეგ გაკვეთილად. როცა ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, მშობლებს ჩემიდან გაესწავლება და პირველ რიგში უნდა მოითხოვონ მათი შვილების ჯანსაღი ცხოვრების წესით დაკავება და ალბათ ყველა სკოლას, ყველა საჯარო სკოლას და კერძო სკოლას უნდა მივცეთ შესაძლებლობა ამ მიმართულებით გაძლიერება, ინფრასტრუქტურის გაძლიერება. არის იდეა ასეთი და ნახოთ რამდენად ახორციელდება, რომ სკოლაში ქუთაისის რამოდენიმე სკოლაში აი თავისად ჩიშმიშური განაწილებით, ასე ვთქვათ, როგორც განსხვავებული ჩიშმიშური მაინც ან თანაბარი განაწილებით უნდა იყოს ვთქვათ საცურაო აუზები, იმიტომ რომ ჩვენ ფაქტობრივად ბავშვებს ვართმევთ უფლებას, რომ სკოლის პერიოდში ისწავლონ ცურვა. ხო? რაც არის მათი თანდაყოლილი უფლება, რომ ისე როგორც სიარული, ისევე ცურვაც, ხო? და არ უნდა ჩვენ ახლა ძალიან დიდი უფლებების საგანია გადასაწყვეტი, მაგრამ ერთადერთი ბაშენი ჰქონდათ და ეს წყალბურთის გუნდები მაგალითად ირთ ვერ ვარჯიშობენ, და უწევთ ვთქვათ ზესტაფონში და შეშეთქვაში თბილისში სიარული, რაც მიუღებელი უნდა იყოს და დარწმუნებული ვარ, რომ ქალაქის ვთქვათ თვითმმართველობის ახალგაზრდა გუნდი ამ პრობლემას მოაწესრიგებს და დაანაგებს, რა თქმა უნდა, ამაში ნამდვილად დაუძლებთ ბლედით და ბოლოს აი რაღან იყო საუბარი ამ მიმართულებით ჯანსაღი ცხოვრების წესი სრულიად აუცილებელია, მაგრამ განვითარებულ ქვეყნებში ან წინებზე რამე საუბრობდით, არის ასეთი მიდრომა, რომ განვითარებულ რა ჩვენზე უფრო მძლავრ ქვეყნებში, რომ თითოეულ ბავშვს ალბათ სოციალური პრინციპის შესანარჩუნებელია, ბაღებთან დაკავშირებით შეიძლება ვთქვათ მე, ხო? თითოეულ ბავშვს სოციალურად დაუცველს ან დადლების შესაძლებლობების პროგრესს, ჩუნიან არა მხოლოდ ერთ სახელმძღვანელოს, თარგმნიან არამედ ორს. და სახელმძღვანელო ყველაზე უფრო ხშირად ფუჭდება იცით სად? ჩანთაში. როდესაც ამ ჩანთაში მოძრაობს ეს ასე. და როდესაც წიგნი დევს მაგიდაზე, ისე მხოლოდ გადაფუჭდით არ დაფუჭდება, ხო სწორია? შესაბამისად ერთი კომპლექტი სახელმძღვანელოების სკოლაში, ერთი კომპლექტი სახელმძღვანელოების სახლში და შესაბამისად საერთოდ არ ჭირდება მას ჩანთის დარება და ასე შემდეგ. მაგრამ ეს განვითარებულ ქვეყნებში, აი ჩვენი ამოცანა უნდა იყოს აქამდე მისვლა და როდესაც აქამდე მივიღოთ, მაშინ ეს პრობლემა ჯანსაღი ცხოვრების ამ მიმართულებით იქნება ამოწურული. და ბოლოს რაც შეეხება ვთქვათ სკოლამდელი აზრის და დაანონსებული ფასიანი ბაღების შესახებ ძალიან მოკლედ ბატონ გენადი. მაინც ვერ ვიტყვი ამ დიახ, კი ბატონო. ეს არის ამოცანა, ასეთნაირად უნდა შევხედოთ ამას, რომელიც არის ამოსახსნელი და მე ვიტყოდი ასე. თუკი ვთქვათ მილიონერს ეტყვი თქვენ რომ თქვენ ასევე უნდა დაჩუქონ წიგნი ისე როგორც ვთქვათ სოციალურად დაუცველს, შეიძლება ის თუკი ვთქვათ მისი პრინციპები საზოგადოებრივი არის და მისი პრინციპები არის
ქვეყნის ეკონომიური და მორალია მაღალი. მორალია. მან შეიძლება შეიცვინოს თავი და თქვას რომ მე არ მჭირდება ესა, პირიქით მოცემულ საჯარო სკოლას თავიდან ბოლომდე დავაფინანსებ ამ წიგნებით, იქნება სოციალურად დაუცველები, ან და სოციალურად დაუცველთა ჯგუფის მათ ასეულს ავირჩევ და იმას ვუყიდი მე თვითონ ამ წიგნს. ეს მისი არავის არ ვაძალებ ამას, მაგრამ მისი მორალიდან გამომდინარეობს და განათლების კომიტეტი ქალბატონ მარიამ ჯაშის ინიციატივით მძლავრად დაიწყებს ვთქვათ იმ პროექტის გატარებას საკანონმდებლო დონეზე, რომელსაც ქვია ფილანთროპიის კანონი, ანუ ადამიანების თველმოქმედებით გამოირჩევიან რაღაცა დონეზე ვთქვათ საკანონმდებლო დონეზე ვთქვათ მათი აღიარება და შესაბამისად კანონმდებლობის რაღაცა ნიუანსების გათვალისწინება. ჩვენ ყველაზე დაუფასებელი ადამიანი ყავდა მე-19 საუკუნეში, ის იყო დავით სარაჯიშვილი, რომელზედაც საუბარს უგზავნდნენ მე-20 საუკუნეში განსაკუთრებული კომუნისტების დროს ადამიანებს. ხდებათ, რავს გულისხმობდა აქცენტი, რაზე გავაკეთე და რაც უნდა იყოს, ხო? შესაბამისად, იგივე სოციალურად დაუცველები, ვთქვათ, იგივე მედიცინის სფეროში. ჩვენ ხო, თუკი მილიონერი თავის ვთქვათ ოპერაციას დააფინანსებს, ან მისი ნათესავის ოპერაციას დააფინანსებს, ჩვენ ხო მივიღებთ სოციალურად დაუცველებისთვის გაცილებით მეტ გამოთავისუფლების თანხას. დაახლოებით ამ სპექტრში მინდა რომ ვთქვათ დავინახოთ იგივე ბაღების სიტუაცია, რომ იმდენად მძლავრი არის ნაკად. ეს ჩემი სუბიექტური აზრია. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს არ არის მანდამაინც ის, რომ კიდევ ერთ ამოცანის პირობას ვამბობ, ასე ჩავთვალოთ, რომელზედაც უნდა მიმჟღავნოთ და როგორც გადაწყდება, ისე იქნება, ხო? შეიძლება ამ შემთხვევაში შევეხიდო პრემიერ-მინისტრის ნათქვამს, მაგრამ ითაც გამოვარჩიო, რომ მან ჩვენ მოგცა წინადადებები სამსჯელოდ. მხოლოდ სამსჯელოდ და არა ისე რომ ვთქვათ და რეკომენდაცია უკვე ჩვენგან უნდა წავიდეს და საზოგადოებიდან მესმის. ამას სჭირდება დაჯდომა, ამას სჭირდება ღამეების თენება, ზუსტი გადაწყვეტილებების მიღება და დარწმუნებული ვარ ამ შემთხვევაში გაცილებით ბევრ სკოლამდე ბავშვს ჩვენ შვილებს და ჩვენ შვილიშვილებს ეთნება შესაძლებლობა იმისი რომ შესაბამის აი ადამიანის ღირსებით ღირსებაზე დაფუძნებული ვთქვათ პირობები თონდეს ბაღში და არ იყოს ის გადატვირთული და ხშირ შემთხვევაში იმის გამო რომ მშობელი არ ფიქრობდეს ჩემ გადატვირთულობას და სამუშაოს რა უთხარი, თორე ამ ბაღში ბავშვს არ წამოვიყვანოს. ხვდებით ალბათ რასაც გულისხმობ და ეს არის ამოცანა, რომელიც მე ვფიქრობ სწორედ და რამდენიმე შემთხვევაში უნდა გადასცეს, იმიტომ რომ განათლება არ იწყება ბაღიდან, განათლება იწყება დედის მუცლიდან და ის თუ როგორ გამოყვება სხვადასხვა ყველანაირი ნიუანსი, აი ბულინგის თემაზეც ვაპარაკობთ ჩვენ. ხო, არავინ არ იცის, არა დავლენა მოახდინა იმ სამოქალაქო ომმა და მისმა ბოლო პერიოდმა უშუქობამ და ასე შემდეგ იმ ახალგაზრდებზე, რომლებიც ახლა არიან მე-11 და მე-12 კლასში, ისინი ხო სწორედ მაშინ დაებადნენ და მაშინ ასე ვთქვათ დედის მუცელს გადავიანდარიშო თუ განახლა ეს ბავშვები არიან 15-16 წლის და გამოაკლოთ და რომელიც ანუ აგრესია მეტია გაცილებით. ანუ მე მინდა სურვილი მაქვს იმისი, რომ ვთქვათ ამ მიმართულებით კონსენსუსი რაც თქვენ თვითონაც დაანონსებული იყო და რაღაც დაანონსებული იყო რო არ გამოყვა შეიძლება 2018 წელიწადი არის საქართველოს სახელმწიფოებრივი ანუ პირველი რესპუბლიკის 100 წელიწადი 2018 წელიწადი არის საქართველოს ავტოკეფალიის აღდგენის 100 წელიწადი 2018 წელიწადი არის რაღაც განათლებიდან დავიწყეთ განათლებით დავამთავროთ ჩვენი ალმა მატერის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დაარსების 100 წელიწადი და მინდა რომ აი ამ ფონზე ამ აქცენტებით მიულოცოთ კიდევ ერთხელ ახალი წელიწადი ჩვენს მოსახლეობას და ყველაფერი განათლებისკენ, ყველაფერი ჯანსაღი წესისკენ და იყავით ბედნიერები, იყავით თავისუფლები რაც მთავარია და იყავით ჯანმრთელები და სიყვარული სამსებია. ჩემ ქალაქელებს ყველას და სრულიად საქართველოს მილოცავ ამდენ შობა ახალი წელი. ძალიან დიდი მადლობა ბატონ გენადი საინტერესო საუბრისთვის და კიდევ ერთხელ განმეორდები და ვიტყვი რომ ასევე არის დიალოგის წელიწადი და ძალიან მიხარია, როდესაც დიალოგის რეჟიმში შეიძლება გადაწყდეს ძალიან ბევრი საკითხი, მივიდეთ კონსენსუსამდე და ჩამოყალიბდეს საღი აზრი. უღრმესი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და სტუმრობისთვის. მე კიდევ ერთხელ მინდა შევახსენო ჩვენს ტელემაყურებლებს, რომ გადაცემის სტუმარი გახდათ ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატი, განათლების, მეცნიერებისა და კულტურის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე პარლამენტში და ასევე პარლამენტში სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტის წევრი გენადი მარგველაშვილი. აბსოლუტურად მესმის, რომ ძალიან ბევრი საკითხი კიდევ დაგვჭა, განუხილავი და ვერ შევეხეთ, მაგრამ ალბათ მომავალში გადავიტანოთ. მე გემშვიდობებით, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნახვამდის. სოფლებზე საერთოდ არ არა უშავს. კიდევ